საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება ყველა შემთხვევაში უნდა დაკმაყოფილოს. Ჩვენ გვაქვს პრეცედენტი, რომ ერთხელ გვერდი აუარეს საკონსტიტუციო სასამართლოს, ახლა მეორე და თუ ექნებათ ამის მცდელობა, ბუნებრივია, რომ კიდევ უფრო გავლენ სამართლებრივი ველიდან და მაშინ ერთადერთი რჩება ბრძოლის გზა არა სასამართლოს გზით, რომელიც იგნორირებულია ან ზეწოლის ქვეშ არის ხელისუფლების მიერ, არამედ სწორედ აქცია.